ეტიმოლოგიური შინაარსის სექტისა, ტერმინის სექტისა სხვადასხვაგვარად განიმარტება ხოლმე, ზოგჯერ მას მიმდევართა კლუბს, სკოლას მოიხსენიებენ, ამ ტერმინის ქვეშ გულისხმობენ ასევე გამიჯვნას, გაყოფას და შეიძლება ითქვას, რომ ეს ორივე შინაარსი გარკვეულწილად ასახული და მოცემული არის სექტის დღევანდელ გაგებაშიც. მიუხედავად იმისა, რომ თავდაპირველად სექტას იყენებდნენ როგორც ნეიტრალურ ტერმინს, რათა აღეწერათ გამომიჯნული, სოფხედველობრივად გამომიჯნული ჯგუფი, მაგალითად ციცერონი მარკუს ანტონიუს და მის მიმდევრებს სექტას უწოდებს, ასევე სექტად მოიხსენიებდნენ სტოიკოსთა ფილოსოფიურ სკოლას და არ გულისხმობდნენ მასში ნეგატიურ შინაარსს არდებდნენ მასში, არც პოზიტიურს, უბრალოდ ეს იყო აღმწერი ტერმინი, როდესაც სოფხედველობრივი ან რელიგიური ფასეულობების გარშემო ყალიბდებოდა რაღაცა ჯგუფი, რაღაც სკოლა. ეს ტერმინი გამოიყენებოდა ასევე სხვა იუდაური დაჯგუფებების აღსაწერადაც და მათ შორის ქრისტესა და მისი მიმდევრების თავდაპირველი ჯგუფის აღსაწერადაც ქრისტიანებს სწორედ იუდაური რელიგიის ერთ-ერთ სექტას უწოდებდნენ, სექტანტებად მოიხსენიებდნენ ამ თვალსაზრისით, თუმცა როგორც გითხარით, ამას ნეგატიური კონოტაცია, ნეგატიური შინაარსი თავდაპირველად არ ჰქონია. ამგვარად წარმოაჩენს სექტას უკვე მე-19 საუკუნის დამდეგის სოციოლოგია, მაგალითად ვებერი იყენებს ტერმინს სექტას, რათა აღწეროს და გამომიჯნოს იმგვარი რელიგიური ჯგუფი, რომელიც თავის-თავში უკვე ხსნას გულისხმობს, თუკი მაგალითად რელიგიასთან მიმართებით ვებერი ამბობს, რომ ეს არის ჯგუფი, რომელიც მიუღის ხსნისკენ, სექტას უწოდებს იმგვარ რელიგიურ ჯგუფს, რომელიც თითქოს უკვე დახსნილია, განსხვავებული შინაარსები აქვს შეძენილი სხვა სოციოლოგებთან ამ ტერმინს და შეიძლება ითქვას, რომ აი სოციოლოგიური თვალსაზრისითაც ეს ტერმინი გარკვეულწილად მხოლოდ აღწერითი ტერმინია და ასე ვთქვათ ნეგატიურ კონოტაციას არ შეიცავს. ასევე იყენებენ ტერმინ კულტს, დენომინაციას, კონფესიას, რელიგიურ გაერთიანებას, თემს და თავად რელიგიას, იმისთვის რომ აღწერონ დიდი თუ მცირე რელიგიური ჯგუფი. საბოლოო ჯამში ამ სიტყვის შინაარსი იძენს იმგვარად ორგანიზებული ჯგუფის ხასიათს და სახეს, რომელიც დაპირისპირებულია გარესამყაროსთან, ხშირად მტრული არის გარესამყაროსადმი, მტრული არის მისი დამოკიდებულება ყოველივე იმისადმი, რაც არ მოიცავს აი ამ ჯგუფის რელიგიურ სწავლებას, რაც არ თავსდება ამ ჯგუფის სამყაროს სურათში და ამ თვალსაზრისით შეიძლება აღიწეროს ნებისმიერი დიდი თუ მცირე ჯგუფი, რომელიც წარმოადგენს დახურულ რელიგიურ სისტემას ან დახურულ იდეოლოგიურ სისტემას. არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება მთელი რელიგია, რაღაცა ეკლესია, დიდი აღმსარებლობა თუ ძალიან მცირე ჯგუფი, ანუ დახურული, განსხვავებულისადმი მტრულად დამოკიდებული რელიგიური ან სოფხედველობრივი იდეოლოგიური ჯგუფი აღიწერება ხოლმე როგორც სექტანტური ცნობიერების მატარებელი. თუმცა საბოლოო ჯამში დღესდღეობით ამ ტერმინის გამოყენება მაინც ერიდებიან ხოლმე, ვინაიდან უკვე კონკრეტულ ფასეულობით, ღირებულებით შინაარსს და ეს მორალიზატორულ შინაარსს ატარებს მისი გამოყენება სხვა ჯგუფებისადმი და როგორც წესი დამაკნინებელი კონტექსტი აქვს მას, დამაკნინებელი შინაარსი აქვს მას. საქართველოშიც მართალია უფრო გამარტივებული სახით, უფრო პრიმიტიული სახით მედიაში დამკვიდრდა და ამ ტერმინის ხმარება როგორც რელიგიური უმცირესობების ზოგადი აღნიშნული ტერმინის ხმარება. არ აქვს მნიშვნელობა, ის იქნება კათოლიკე ეკლესია,
კრიშნაიტური თემი, ევანგელური ლუთერული თუ ევანგელური ბაპტისტური თუ პროტესტანტული ეკლესიების მთელი ჯგუფი, ყველა განსხვავებული, ანუ არამართმადებლური რწმენის მქონე ჯგუფს მოიხსენიებენ ხოლმე როგორც სექტას. ან ზოგჯერ სექტანტებად მოიხსენიებენ ბოლო პერიოდში შემოსულ რელიგიურ ჯგუფებს, რელიგიურ გაერთიანებებს, ან შეიძლება მცირე რელიგიურ გაერთიანებებს. ამ თვალსაზრისით იქიდან გამომდინარე, რომ დამაკნინებელი და რაღაც გარკვეულწილად ესეთი ნეგატიური, ქსენოფობიური შინაარსი აქვს ამ ტერმინის შეძენილი, შეიძლება ითქვას, რომ ეს ტერმინი სიძულვილის ენის ერთ-ერთი გამოხატულება არის და ყოველთვის, როდესაც მედიაში ვაწყდებით ან სამეცნიერო ნაშრომებში, ქართულ ენოვან სამეცნიერო ნაშრომებში ვაწყდებით, ფსევდოსამეცნიერო ნაშრომებში ამ ტერმინს, ყოველთვის ხვის მიმართ აგრესიით და მიუღებლობით არის დამუხტული ეს სიტყვა. სწორი ფორმები, სწორი მიმართება არის, სწორი აღწერა არის, თქვა, ჩვენს რეალობაში სხვადასხვა რელიგიური ჯგუფებისა, იქნება სწორი აღწერა, რა, თქვა, აი რელიგიური გაერთიანება, რელიგიური თემი, ეს არის ნეიტრალური ტერმინები, კონფესია, ანუ აღმსარებლობა, ეკლესია შეიძლება მოიხსენოთ ქრისტიანული რელიგიური გაერთიანებები. ეს არის ის ტერმინები, რომლებიც ნეიტრალურ ან პოზიტიურ შინაარსს ატარებენ, მაგრამ სექტა და კულტი ერთნიშნულად ნეგატიური შინაარსს მატარებელია ქართულ რეალობაში. თუ თქვათ, აი უფრო გლობალურ აღწერას გლობალურ შინაარსს გავიხსენებთ, რომელიც სექტაში არის ჩადებული და გულისხმობს, რომ ეს დახურული სხვის მიმართ მთლად განწყობილი ჯგუფების აღმწერი ტერმინია, მაშინ ამ ტერმინით თავისუფლად შეიძლება ასე ვთქვათ აღიწეროს საქართველოს დომინანტური რელიგია, საქართველოს დომინანტური აღმსარებლობაც, ანუ მართლმადიდებლური რელიგიური ჯგუფიც, იმიტომ რომ ყველაზე მეტად აგრესიული განსხვავებულისადმი გარესამყაროსადმი თანამედროვეობისადმი სწორედ საქართველოს დღეს მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენლები არიან.